საქართველოში ბავშვთა ფეხბურთი რომ ერთ-ერთი პრობლემატური საკითხია, ამაზე არც ფეხბურთის ფედერაცია და არც სპორტის სამინისტრო დავობს. რამდენიმე კვირის წინ შექმნილი ფეხბურთის განვითარების სამთავრობო კომისია ერთ-ერთ პრიორიტეტად სწორედ ბავშვთა ფეხბურთის განვითარებას ასახელებს. Mika Homasuridze საქართველოს ჩემპიონატისთვის ემზადება. Elite ligaში ის საფეხბურთო კლუბ Grandis ღირსებას დაიცავს. Თუმცა ვარჯიში ვარკეთილის ერთ-ერთი სკოლის მოედანზე უწევს. Ამბობს რომ წარმატების მისაღწევად ბევრი მუშაობა და კარგი საფეხბურთო მოედანი აუცილებელია. Მაგრამ ის კლუბს ამ თვალსაზრისით არც თუ სახარბიელო მდგომარეობა აქვს. Ჩვენ ხედავთ როგორ პირობებში გვიწევს ჩვენ ამ დღესდღეობით ვარჯიში, ნუ ერთ-ერთი სტადიონი ვარკეთილში ესე მიტოვებული ორი მოცდილობ მაქსიმალურად. Arafrizgan, Gavaketo, Travasa, და მუშაობთ ეს სტადიონის პირობებში. Ამ ეტაპზე ყავს 150-170 ბავშვამდე, თითქმის ყველა ასაკი 1996-იანებიდან დაწყებული 2005-მდე პირველკლასელებს შედიან თავისთავად. Მართალია პირობები არ არის როგორც უნდა იყოს, მაგრამ ტრენერების დახმარებით უფრო ცდილობენ ჩვენზე რომ დაგვეხმარონ და ჩვენს ვიღებთ თემოს რომ უფრო კარგად ვიარჯიშოთ და უფრო ასახეოთ ეს ტრენერები და მომავალშიც გამოვიდეთ ისეთ ფეხბურთელები როგორც მას ჩვენ ტრენერებს ვსურთ. Grandis-გან განსხვავებით საფეხბურთო კლუბ საბურთალოს ნორჩი ფეხბურთელებისთვის ყველა პირობა აქვს შექმნილი. აქ 160-მდე ბავშვი ვარჯიშობს. უმრავლესობას კლუბთან კონტრაქტი აქვს გაფორმებული. ისინი კი ვინც კონტრაქტის გარეშეა გადასახად თვეში ასლარს იხდიან. Თბილისში ასე ვთქვათ, ერთ-ერთი საბურთო კლუბი გვაქვს, ყველანაირი ინფრასტრუქტურა გვაქვს, ისეთი რომ ბავშვი გაიზარდოს, ყველანაირი პირობა გვაქვს, ისეთი რომ ბავშვმა მიიღოს ის გამოცდილება, რა გამოცდილებას დაადგენს მერე მომავალში, ყველანაირი პირობა აქვს იმისთვის, რომ ბავშვმა ითამაშოს დიდი ფეხბურთი. Ნაცვლად ეს პირობა რაც საბურთალოშია და დირექტორები და ყველა გვიწყობს ხელს მასწავლებლებს, რომ ჩვენ ვითამაშოთ ფეხბურთი და ფეხბურთში ჩვენი რაღაც წვლილი შევიტანოთ. Თბილისის დინამოს საქართველოს მასშტაბით ერთადერთი კლუბია, რომელსაც ევროპული დონის საფეხბურთო მოედნები და საცხოვრებელი ბაზა აქვს. დინამოს აკადემიის მთავარი მწვრთნელი ამბობს, რომ ნორჩ ფეხბურთელებს ყველა პირობა აქვთ შრომის შემთხვევაში წარმატებას მიაღწიონ. აკადემიაში ფეხბურთელების მიღება ხდება დინამოს სპეციფიკური კრიტერიუმების გავლის შემდეგ, სადაც ჩვენი სელექციონერების კაუტები, მწვრთნელები არიან ჩართულები. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, დღესდღეობით როგორც საქართველოსში ასევე მთლიანად მთელ ამიერკავკასიაში არის საუკეთესო. ყველანაირად გამოყოფილი ვარ, ძალიან უპირობები არის და პროფესიონალ ჩემოყალიბე ფეხბურთელებს ძალიან კარგი არის აქ ჩემოყალიბე პროფესიონალ ფეხბურთელებს და ყველანაირად უპირობა არის. ძალების და აკადემიას თუ ხარ გუწევს ყველაფერს რა პროფესიონალ ფეხბურთელებს ჩემოყალიბეს. Sportis ministri ამბობს რომ ბავშვთა ფეხბურთის განვითარებაზე სახელმწიფოც იზრუნებს. ერთ-ერთი მთავარი როლი ენიჭება ბავშვთა ფეხბურთის ინფრასტრუქტურის განვითარებას, რომელიც თავარია ჩვენ შევქმნათ ის საბაზისო რესურსი, რომელიც იქნება მკვებავი მთლიანად ფეხბურთისთვის. საქართველოში 150-ზე მეტი ბავშვთა საფეხბურთო კლუბია, თუმცა ლიცენზიას მხოლოდ 15 ფლობს.